ჩვენ გვაპირ და პირ ეთერში ვართ, გადაცემის მესამე ბლოკის სტუმარი გახლავთ უსუფაშვილი რესპუბლიკელები ნატო ქათამაძე, ნომერ 42 საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნატო მობრძანებისთვის. და პირველი შეკითხვა, როგორც წინა ორ სტუმარს დაუსვი, ეს არის ძალიან მოკლე ბიოგრაფია, თუ შეიძლება თქვენი ცხოვრებისეული შტრიხი. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, მივესალმები ქუთაისელებს და მინდა გითხრათ, რომ ნატო ქათამაძე, რომელიც 13 წელია ვარ აქტიურ პოლიტიკაში, განათლებით ვარ ინჟინერ-ტექნოლოგი, ამავდროულად ვარ ეკონომისტ-მენეჯერი და ფინანსების დოქტორანტი. პირველად, როდესაც მე გამიჩნდა პოლიტიკური აქტივობისა, განცდა, ეს იყო 2003 წელი, როდესაც მუშაობდი სახელმწიფო ანტიმონოპოლურ სამსახურში, ჯერ კიდევ შევარდნაძის ხელისუფლება იყო, კორუფცია მძინვარებდა ქვეყანაში და სწორედ აი ამ დროს, იმისათვის რომ შემეცვალა ქალაქში არსებული მდგომარეობა, მე გადავწყვიტე წასულიყავი პოლიტიკაში და იქედან მოყოლებული 13 წელია ვარ აქტიურ პოლიტიკაში და მინდა გითხრათ, ყველა ის არჩევნები, რომელიც წინა ხელისუფლების დროს, მოქმედი ხელისუფლების დროს გამოვიარე, ყველა არჩევნებში ვიყავი აქტიურად ჩართული და უფრო მეცაც ვეტყვი, იყო პერიოდები, როდესაც წინა ხელისუფლების დროს იყო გახმაურებული სასამართლო პროცესები, შიდა საქალაქო ტრანსპორტზე 2004 წელს ფასის მომატების გამო ვდაობდი ქუთაისის საქალაქო სასამართლოში და შემდეგ სააპელაციო სასამართლოში, ასევე ენერგოკომპანიის წინააღმდეგ 7 გახმაურებული სხვადასხვა სასამართლო პროცესები გვაქვს მოგებული, ვიცავდით ადამიანის უფლებებს, ვიცავდი კონკრეტულად საფიჩხის ქუჩის მაცხოვრებელთა ინტერესებს, ვიცავდი კუპრაძის ქუჩის ინტერესებს, ვიცავდი საფიჩხიაზე ბათუმის ქუჩის მოსახლეობის ინტერესებს, ჭიათურის ქუჩის მოსახლეობის ინტერესებს და მინდა გითხრათ, ამავდროულად არაერთი სასამართლო პროცესი მაქვს უფლება შელახული, წინა ხელისუფლების მიერ უფლება შელახული ადამიანების დასაცავად. მინდა გითხრათ, რომ ალბათ ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რესპუბლიკური პარტია ვიყავით, სანამ ბატონი ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდებოდა პოლიტიკურ ასპარეზზე, წინა ხელისუფლების ოპოზიცია და ვდაობდით იმ მანკიერების წინააღმდეგ, იმ უსამართლობის წინააღმდეგ, იმ განუკითხაობის წინააღმდეგ, არ გვეშინოდა, არ ვიყავით დამფთხალი და თამამად ღიად ვაფიქსირებდით ჩვენს პოზიციას და როგორც აღნიშნე, ნამდვილად არ ვაპირებ ახლა ტელეკამერების კეკლუცობას, მაგრამ სამართლიანობა მოითხოვს აღნიშნო, რომ მე ვიყავი და ჩვენი პოლიტიკური ძალა იყო ვიყავით, რომლებიც მხოლოდ ერთადერთი ვბედავდით წინა ხელისუფლების ნაციონალური მოძრაობის ოპოზიციაში ყოფნას. როდესაც გამოჩნდა ასპარეზზე ბატონი ბიძინა ივანიშვილი, სწორედ 21 რესპუბლიკელი იყო კონტროლის პალატაში და პოლიციაში, შინაგან საქმე და სამმართველოში დაბარებული და სწორედ ჩვენ რესპუბლიკელები ვიყავით ნაციონალური მოძრაობის მაშინდელი ხელისუფლების სამიზნე და 3 საათი და 4 საათი იკითხებოდნენ ეს ადამიანები ძალიან უწყინარი რამის გამო, რომ სწორედ ეს ხალხი აგროვებდა ხელმოწერებს ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის აღდგენაზე და სწორედ ეს გახდა დასასჯელად რესპუბლიკური პარტიის შესაშინებლად. თუმცა ჩვენ არ შევშინებულოთ, ჩვენ გავაგრძელეთ ბრძოლა, შემდეგ ჩამოყალიბდა პარტია ქართული ოცნება და სწორედ იმ სხვა პარტიებთან ერთად, რომელიც შეიქმნენ ქუთაისში, 6 პოლიტიკური ძალა იყო, შევქმნით კოალიცია ქართული ოცნება და 2012 წელს აი ამ ერთობით ჩვენ დავამარცხეთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. თუმცა აქვე ვიტყვი, სწორედ ამ შემადგენლობით გავედით 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე, ამ შემადგენლობით გავედით 2014 წლის ადგილობრივ არჩევნებზე და მე დღეს ვარ ქუთაისის საკრებულოს წევრი, გამარჯვების ოლქის მაჟორიტარი და ყველაზე დიდი თანამდებობა, რაც კი მე აქამდე მქონია და სამსახურები მქონდა და თანამდებობებიც მქონდა, მაგრამ ყველაზე დიდი თანამდებობა, რაც კი მქონია, ეს არის გამარჯვების ოლქის მაჟორიტარობა, ვინაიდან პირდაპირ წესით არჩეული დეპუტატი ვარ და სწორედ ანგარიშვალდებულება მაქვს მე ჩემს ამომრჩეველთან, ჩემს ხალხთან, გამარჯვების ოლქის მოსახლეობასთან და ამიტომ ვამბობ, რომ როდესაც
რასაც ვიძახირობ ყველაზე დიდი თანამდებობა თქო, არ კეკლუცობ, ნამდვილად ასეა, ვინაიდან ანგარიშვალდებულება არის ყველაზე დიდი რა, რა თვითეულ ადამიანს და მით უფრო მაჟორიტარს უნდა ახასიათებდეს. ქალბატონ რატო, თქვენ ახსენეთ კოალიცია, ახსენეთ ბიძინა ივანიშვილი, ახსენეთ ის პერიოდი, როდესაც 2012 წელი, საინტერესო არის, რა შანსები აქვს თქვენს რესპუბლიკურ პარტიას, უსუფაშვილი რესპუბლიკელები, რა შანსები გაქვთ დღეს რეალურად? Მოდი დავიწყოთ იქედან, რომ პირველად, როდესაც ივანიშვილი გამოჩნდა პოლიტიკურ ასპარეზზე, მან არჩევანი გააკეთა ორი პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ. პირველად მან დაასახელა რესპუბლიკური პარტია, შემდეგ თავისუფალი დემოკრატები. ანუ ბატონი ბიძინა ივანიშვილი მაშინ და მას შემდეგ ფიქრობდა და ფიქრობს იმას ნამდვილად, რომ რესპუბლიკური პარტიაში არიან ინტელექტუალები, რესპუბლიკური პარტია არის ის ძალა, რომელიც ჭირდებოდა ქვეყანას გადარჩენისთვის. უფრო მეტსაც ვიტყვი, მას არაერთხელ გაუჟღერებია სატელევიზიო ტრიბუნიდან, რომ ის ძალიან ბევრს სწავლობდა დავით უსუფაშვილისთან. გამომდინარე აქედან ვფიქრობ, რომ ქვეყანაში ნამდვილად წავიდა, მივედით იმ დონემდე, ამომრჩევლის კულტურა გაიზარდა, ის პატივცემს გონიერებას, ის პატივცემს გამოცდილებას, ის პატივცემს იმ ადამიანებს, რომლებიც საქართველოს პარლამენტში იმუშავებენ, გააკეთებენ საქმეს და არა გაერთობიან და არა, როდესაც თქვენი წინა, ჩვენი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი აქ ამბობდა, რომ თითქმის მთელი ცხოვრება იყო საქართველოს პარლამენტში, თუმცა მას არც ერთი ინიციატივა, კანონპროექტი რა, საქართველოს პარლამენტი არის კანონშემოქმედებითი ორგანო და მას საკანონმდებლო ინიციატივა პროექტის სახით ერთიც კი არ დაუსახელებია, რომ შეიტანა, იმუშავა. ამიტომ მინდა, რომ ზუსტად და სწორედ ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი, მისიაც და გადაწყვეტილება, თუ გადავხედავთ საპარლამენტო სიას, თუ შევხედავთ მაჟორიტარებს, აბსოლუტურად ყველა არიან კვალიფიციურები და საქართველოს პარლამენტში იმუშავებენ კომიტეტებში ძალიან კვალიფიციურად და მე ვფიქრობ, რომ რესპუბლიკურ პარტიას გონიერ ამომრჩეველთან ერთად აქვს შანსი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ნამდვილად ღირსეულად ვიქნებით საქართველოს პარლამენტში და შევასრულებთ იმ დაპირებას, რომელიც ჩვენ მივეთით 2012 წელს ამომრჩეველს, 2013 წელს, 2014 წელს. ჩვენ არ გაურგვივართ პასუხისმგებლობას, მართალია ვართ ოპოზიციაში, თუმცა ვიყავით კოალიციის ნაწილი და ის პასუხისმგებლობა, რაც ნაწილდება ხელისუფლებაზე, ჩვენზეც არის, თუმცა იმასაც ვიტყვი, იყო საკითხები, რაშიდაც ჩვენ ხელისუფლება მხარი არ დაგვიჭირა და ამ შემთხვევაში 9 დეპუტატი იყო რესპუბლიკელი და ვერ გაიტანა, თუმცა ზოგადად ის პოლიტიკა რა სწარდებოდა და რაც არის ერთი საერთო ბალანსი იდება და ბუნებრივია გამომდინარე აქედან ჩვენ ვამბობ, რომ დაპირება, რომელიც დავდეთ 2012 წელს, ბოლომდე არ იქნა შესრულებული. ამიტომ ეხლა ჩვენ პოლიტიკური პარტია, რესპუბლიკური პარტია იმ ჩვენს დანაპირებს, იმ ჩვენს პროგრამას უკვე როგორც ერთი პოლიტიკური ძალა წარმოგიდგენ და სწორედ ჩვენზე იქნება დამოკიდებული იმის განხორციელება და არ ვიქნებით სხვაზე, როგორც ეხლა ვამბობ, რომ 6 პოლიტიკური ძალა იყო და იმ 6 პოლიტიკური პარტიიდან მოგეხსენებათ, ნუ ერთი რესპუბლიკური პარტიის განსხვავებული მოსაზრებები ბუნებრივია ვერ ქმნიდა ამის. გამომდინარე აქედან მე მინდა მივმართო ქუთაისის მოსახლეობას, მე მინდა მივმართო საქართველოს მოსახლეობას, რომ თუ კი სურთ, რომ საქართველოს პარლამენტში იხილონ პროფესიონალები, თუ კი სურთ, რომ საქართველოს პარლამენტში იხილონ ისეთი ადამიანები, რომლებიც იზრუნებენ ქვეყანაზე, ქვეყნის მომავალზე და არა თავის საკუთარ კეთილდღეობაზე, მაშინ არჩევანი უნდა გააკეთოს საქართველოს რესპუბლიკური პარტიის და უსუფაშვილი რესპუბლიკელების სასარგებლოდ. მე ნატო ქათამაძე, მთელი ჩემი ცხოვრება შემიძლია გულწრფელი ვიყო თითეულ ამომრჩეველთან, თითეულ ადამიანთან, არასოდეს არ ვყოფილვარ მაამებლობით დაკავებული. მე ვიყავი ოპოზიციაშიც 9 წელი, მე ვიყავი პოზიციაშიც 2 წელი ქუთაისის საკრებულოში და თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ყველა ოპოზიციონერ დეპუტატებზე მეტი კრიტიკულად განწყობილი ვიყავი. აი საინტერესოა, ბატონო, მონოლოგი რომ არ გამოვიდეს, მოდი შეგეკითხებით, რადგან საკრებულო ახსენეთ თქვენ. ძალიან ხშირად გიწევდათ ოპონირება ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან, იგივე თქვენ თანაგუნდელებთან, კოალიციის წარმომადგენლებთან. საინტერესოა, ეს იყო მიზანმიმართული გათვლები იმისათვის, რომ დღეს დავუშვათ 2 წლის შემდეგ თქვენ ყოფილიყავით მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, თუ უბრალოდ ეს სიტუაციიდან გამომდინარე მოდიოდა? იმიტომ რომ მე მახსოვს ის პერიოდის, როდესაც თქვენი კრიტიკა იმდენად
ჭარბად იყო მოჭარბებული ერთ-ერთმა საკრებულოს დეპუტატმა, ისიც კი შემოგთავაზათ გადასულიყავით ოპოზიციაში. Მოდი დავიწყოთ იქედან, რომ მე ნატო ქათამაძე რაცავარ ესავარ. მე წინა ხელისუფლების დრონ არ ყოფილა ხელმოცაურული, მე წინა ხელისუფლების დროსაც შემეძლო მქონოდა სამსახური, თუ წინა ხელისუფლებასთან ვიქნებოდი გარიგებაში და მადი იდეების გამტარებელი ვიქნებოდი. მაგრამ მე არ შემძლია უსამართლობასთან შეგუება. მე ჩვენი ხელისუფლების პირობებშიც კი, როგორც აღნიშნე და გავაგრძელებ, ვიყავი ოპოზიციაზე, ოპოზიციონერ დეპუტატებზე მეტი კრიტიკულად განწყობილი. გამომდინარე იქედან, რომ ჩემთვის პირადად ჩემი თვითმიზანი არ ყოფილა ხელისუფლებაში მოსვლა, ჩემი თვითმიზანი არ ყოფილა თანამდებობაზე ყოფნა. ჩემი მიზანი იყო შეცვლილიყო ქალაქში რამე იმ აყურებლისთვის, რომელიც ჩვენ გვისვეს, იმ ადამიანისთვის, რომელიც სახლშია, რაღაც შეცვლილიყო და არა ის, რომ მე მიმეღო თანამდებობა, მე ყოფილიყავი ქუთაისის საკრებულოში, ჩამჯდარიყავი წილში და ასე შემდეგ. არა ბატონო, მე ნამდვილად შეურიგებელი ვიქნები და ვიყავი და ვიქნები და მომავალშიც ვიქნები, თუ კი მექნება იმის საშუალება, რომ ვიყო საქართველოს პარლამენტში, ვერაფრით ვერ დაუჭერდი მხარს და ოდესაც არ მომწონდა წინა ხელისუფლების დროს სკვერების გასხვისება, ტოტუარების გასხვისება, ოდესაც იყო ისეთი პროექტები, რომლის განხორციელებასაც მე არ ფიქრობდი, რომ იყო აუცილებლობით გამოწვეული და უფრო პრიორიტეტული მიმაჩნდა. მე დღესაც ჩვენი ხელისუფლების დროსაც, მაშინაც კი ოდესაც ხელისუფლებაში ვყავ, ვაპროტესტებდი, თამამად შემიძლია ვთქვა და ძალიან ბევრჯერ შემრაცხეს კიდევ, ისედაც თითქოს სპორტის წინააღმდეგი ვიყავი. ტორპედოს გუნდს ჰქონდა 2 მილიონ 100 000 დაფინანსება, მაშინ ოდესაც ვიყავი 16 გუნდი 16-დან მე-13 ადგილზე, მაშინ როცა დინარე ოღასკურა, რომელიც არის ანტისანიტარის ბუდე, რომელსაც 40 წელია ჯებირი არ გაკეთებია, რომელიც იყო დაზიანებული, ყოველ ზაფხულს ქვეწარმავლები და მღნელებით იყო სავსე და ადგილობრივმა ხელისუფლებამ ეს არ გაითვალისწინა. არჩადო ბიუჯეტში და მან ამჯობინა ტორპედოს მიმართულებით თანხების გადაკაჩვა. მე პირადად დაუპირდი უხაიძის მოსახლეობას და ქუთაისის მოსახლეობას. მაგრამ თქვენ დაასათავებდი, არა, მე ვიბრძოლებდი. აფხაზეთში შეგეცოთ გაგეკეთებინათ არჩევანი, გადასულიყავით და უშოთ ოპოზიციაში. არა, ოპოზიციაში არ უნდა გადასულიყავი, არა, არა. მე ვიყავი ხელისუფლებაში, მართალია ადგილობრივმა ხელისუფლებამ არ გაითვალისწინა, არ ჩადო ბიუჯეტში, მაგრამ მე დღეს წამოვიღე. მე შემიძლია ქუთაისის მოსახლეობას და ბუხაიჯის მოსახლეობას უთხრა, აი ეს არის პროექტი და ეს არის ხარჯდაღრიცხვა, რომელიც ზუსტად ჩემი პირადად მაჟორიტარის ძალისხმევით გაკეთა 2 მილიონ 340 000 ლარის ღირებულების ხარჯდაღრიცხვა გაკეთებულია, ველოდებით სამინისტროდან დაფინანსებას და როდესაც მთავრობის თომა ალბათ დღე-დღეზე შედგება, დაფინანსდება, დაიწყება ამ დინარის კალაპოტის რეაბილიტაცია. ამით იმის თქმა მინდა, მიუხედავად იმისა, წინააღმდეგები იყვნენ წინა ხელისუფლების, ჩვენი ხელისუფლების საკრებულოს წარმომადგენლები, მე შევძელი ის, რომ ჩემი ძალებით მოსახლეობის მხარდაჭერით მათი 3500 ადგილობრივი მოქალაქის ხელმოწერა ჩავიტანე, ამ დინარეს, მდინარე ოღასკურას გასწვრივ მდებარე სკოლების, ბაღების, ხელმძღვანელების წერილობითი თხოვნები ჩავიტანე, საექსპერტო დასკვნები ჩავიტანე და რეგიონალურ განვითარების სამინისტრომ მიიღო ყურად და შესაბამისად გამოიყო თანხები და ბუნებრივია ველოდებით უკვე დაფინანსება. ქალბატონო ნატო, პირადად თქვენ, აი საინტერესოა, როგორც მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი, პირადად თქვენ რა შანსები გაქვთ, თუ გაქვთ შანსები და უშუალოდ რა გაძლევთ ამის საფუძველს, თუ არა გაქვთ ალბათ ამის შესახებაც იტყვით, მაგრამ ალბათ იბრძოლებთ ბოლომდე და ვისთვლით ყველაზე, აი მოდით ვთქვათ, ძლიერ ოპონენტად. მოდი დავიწყებ იმას, რომ ალბათ ქუთაისის მოსახლეობა დაინახავს იმას, რომ ყველაზე ნაკლები კოორდინატორი ეყოლება ნატო ქათამაძეს, ყველაზე ნაკლები დაფინანსება ეყოლება ნატო ქათამაძეს, მაგრამ ყველაზე მეტი გაკეთებულით მივა ნატო ქათამაძემის ამორჩეულთან. მე არ ვფიქრობ, რომ ნაკლები შანსი მაქვს, მე ვფიქრობ, რომ რეალური შანსი მაქვს, ვინაიდან მე მიყურებს ქუთაისის მოსახლეობა. ის ადამიანები, რომლებიც უყურებდნენ მთელი 2 წლის მანძილზე ქუთაისის საკრებულოში უმრავლესობის დეპუტატი, როგორ იქცეოდა, მე ასევე ვეუბნები მათ, ასეთივე კრიტიკული ვიქნები, ასეთივე სამართლიანი ვიქნები, ასეთივე მიუკერძოებელი და მებრძოლი ვიქნები, რათა დავიცვა ქუთაისის
წელიწადზე თითოეული იმ ადამიანის ინტერესები და ჩემი მთავარი ამოცანა იქნება ხელი შეუწყო ისეთი პროექტების განხორციელებას, რომელიც შექმნის ქვეყანაში ყველაზე ძლიერ ოპონენტად ქალბატონ ნატო. აი თქვენი მოსაზრებით ვინ არის ყველაზე ძლიერი ოპონენტი ნატო ქათამაძის? მე არ დავალაგებ ასე ძლიერ და სუსტ ოპონენტად, ნებისმიერი ოპონენტი ოპონენტია. ამას ჩემი ამორჩეველი და ჩვენი ამორჩეველი და ქუთაისის მოსახლეობა გადაწყვეს, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ და განმარტავ. მე ნამდვილად ვფიქრობ, რომ ნატო ქათამაძეს აქვს შანსი გავიმარჯო, ვინაიდან გამიკეთებია ამ ადამიანებს, ვისაც ვესაუბრები. არ ვესაუბრები მხოლოდ იმისთვის, რომ ხმა მომცენ, მე ვესაუბრები ამ ადამიანებს ჩემი გაკეთებულ და თხოვნა მექნება არამცა და არამც. ხმა არ მისცეთ ჩემო კარგებო, მხოლოდ და მხოლოდ დაპირებების გამო. მხოლოდ და მხოლოდ დაპირებები არ არის მთავარი. მთავარია იმ ადამიანს კითხო წარსულში სად იყვნენ და რასაც კვირდებია მსგავსი რა თუ მუკეთებია. თუ ის ადამიანები იყვნენ ხელისუფლებაში და არაფერი არ უკეთებიათ, უკვე ნათელი არ ისი გამკეთებელია. თუ ეს ადამიანები არ იყვნენ ხელისუფლების წარმომადგენელი, იყავით თქვენ ასე. თუ ეს ადამიანები მე ვთქვი ჩემი გაკეთებული რაც არის და გამომდინარე აქედან ხიბლი ვთქვი ის რაც გავაკეთე. თუ ადამიანი იტყვის რომ ის არ ყოფილა ხელისუფლებაში და ამიტომ მას უნდა მიეცეს შანსი, მე ვიტყვი მეც არ ვიყავი ხელისუფლებაში, 9 წელი ვიყავი წინა ხელისუფლების ოპოზიცია და სწორედ ოპოზიციაში ყოფნის დროს მე საკმაოდ ბევრი გავაკეთე ქუთაისის მოსახლეობისთვის, ვიცავდი მათ ინტერესებს ქუთაისის საკრებლებში. მე ვიყავი და სწორედ მაგას ვიძახი. ვიყავი ქუთაისის, ვიყავი ადგილობრივ ხელისუფლებაში და როგორც საკრებულოს დეპუტატი და აქვე მინდა ქუთაისის მოსახლეობას მითხრა. ვუთხრა 10 მაჟორიტარი არის ქუთაისში, ქუთაისის საკრებულოში. 9 ამ 10-დან 8-ს აქვს თანამდებობა. ერთი არის ზაზა ლომინაძე, რომელსაც კლინიკის ხელმძღვანელია, დანარჩენს 8 თანამდებობა აქვს ნატო ქათამაძეს. არ აქვს თანამდებობა, არ აქვს ხელფასი, არ ყავს ერთი ადამიანიც კი თანამშრომელი, რომელიც თუნდაც ერთ ფურცელს აქედან აი მეორე მხარეს გადადებს. მე თუ რამეს ვაკეთებ, ვაკეთებ მხოლოდ და მხოლოდ ჩემი ოჯახის დახმარებით. მე თუ რამეს ვაკეთებ, ვაკეთებ იმ გულით, რომ მე არ ვფიქრობ ფულზე, არ ვფიქრობ შემოსავალზე. მე ვმუშაობდი საქართველოს პარლამენტში 2013-დან 2015 წლამდე. ხონდა ამის შესახებ იცი საზოგადოებამ, პარლამენტში გაქვთ პოზიცია, ხო? არა, მე ვიყავი საქართველოს პარლამენტში, პარლამენტის თავმჯდომარის თანაშემწე 2014 წლის დეკემბრამდე. ანუ მანამ სანამ ადგილობრივ არჩევნებზე მაჟორიტარი დეპუტატი ვიქნებოდი. აი ამის შემდეგ მე უნდა გამეკეთებია არჩევანი, არ უნდა წავსულიყავი თბილისში და ყოფილიყავი პარლამენტის თავმჯდომარის თანაშემწე და ჩამოსულიყავი საკრებულოს ხდომებზე, მხოლოდ ხდომებზე და ვერ შემესრულებია ის ფუნქცია, რაც მე მაჟორიტარს მევალებოდა და პირნათელი ვერ ვიქნებოდი ჩემს ამოცანაში. ანუ უნდა გავჩენილიყავი ქუთაისის საკრებულოში. მე არჩევანი გავაკეთე ჩემი ამორჩევლის სასარგებლოდ და არცნანო წელიწადი და 5 თვეა, მე არ ამაქვს 6 თვეა არანაირი ანაზღაურება, ერთი თეთრიც კი შემიძლია ვთქვა, 2 წელია ვარ ქუთაისის საკრებულოში, ერთი თეთრიც კი მე ქუთაისის საკრებულოდან აღებული არა ვარ. ერთი თანამშრომელიც კი არ ამყავს, რომელიც ჩემთან იმუშავებს და რაღაცას დავავალებ. და თუ რამეს ვაკეთებ და მე ჩემ ამომრჩეველმა გადაწყვიტოს რას ვაკეთებ და შეაფასოს, თუ რამეს ვაკეთებ, ვაკეთებ ისევ და ისევ ჩემი სურვილი და სულაც არნანო პირიქით მიხარია, თუ ვინმეს ვეხიდები, თუ ვიღაცას რაღაცას უკეთებ და არ ვფიქრობ იმას, რომ ამ ცხელ დღეებში განსხვავებით იმ დეპუტატებისგან, რომლებსაც ხელფასები აქვთ და წასულები არიან დასასვენებლად, თავს უფლება მივცეთ დასასვენებლად წავიდე. მე თელი ზაფხული, თელი გაზაფხული შემოდგომა შეიძლება შეგეკითხები. თელი ზამთარი ვიყავი საკრებულოში და ხვდებოდი მოქალაქეებს და ძალიან ხმათ ხმათ. აი საზოგადოებაში მუსირებს მოსაზრება და ეს არის კულუარული ინფორმაცია, არანაირი დადასტურებული, მაგრამ ძალიან ხშირად აღნიშნავენ, საზოგადოების ნაწილი აღნიშნავს, რომ როგორც გირჩი ვაშაძე, ასევე ალასანია, ასევე რესპუბლიკელები მოიაზრებიან ნაციონალების სატელიტად. თუ შეიძლება თქვენ რომ აი ამ კულუარულ მოსაზრებასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ. მოდი ერთ რამეს ვიტყვი, რომ მე ნატო ქათამაძეს მიცნობს ქუთაისის მოსაზრებას.
მოსახლეობა. გადახედეთ თქვენ სეთერებში არის ჩანაწერები, რომელიც არქივში გეკნებათ. Თუ ვინმე ამ ქალაქში ოპოზიციაში იყო ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან, თუ ვინმე აკრიტიკებდა და ძალიან წვავეთად, თუ ვინმე სასამართლო პროცესებს მართავდა წინა ხელისუფლების წინააღმდეგ, თუ ვინმე მათ ედავებოდა, იყო ნატო ქათამაძე და ეხლა ეგეთი თანამშრომლობა არ გამიგია, მაშინ სხვები ვინც თანამშრომლობდნენ, ვინც მათთან იყვნენ, ეხლა გირჩი, ვაშაძე, პატრიოტები, ესენი ყველა ერთნი იყვნენ და ჩვენი გამარჯვების ან 12 წელს კოალიცია ქართული ოცნების გამარჯვების შემდეგ დაიშალე და გაიშალე. ეხლა როდესაც კაკო ბობოხიძე ამბობდა, რომ ერთი საჩივარი არისო დაწერილიო, ისეთ არჩევნებს ვატარებდითო, ნამდვილად ვერ მიყვი. 2008 წელს როდესაც საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა ქუთაისში, მე პირადად 7 საჩივარი დავწერე და 7 საჩივარი იქნა წარგზავნილი როგორც საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ისე ოლქში, ისე სასამართლოში და ეს პირადად კაკო ბობოხიძემ თუ არ იცის, მოიკითხოს და გარკვიოს. 7 საჩივარი და ადამიანები, ანუ რა თქმა უნდა, ეხლა კაკო ბობოხიძე ამბობს იმას, თითქოს არ იყო, რა თქმა უნდა იყო, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მაშინ იყო და დღეს არ არის. დღესაც იგივე გრძელდება სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ ძალიან კარგად აითვისა. წინა ხელისუფლების დაითვისებდა, იმიტომ რომ დიდი უმრავლესობა ვინც კი ქართულ ოცნებაშია, არის სამწუხაროდ ისევ და ისევ უკვე ლურჯმაისურ გადაცმული წითელი ნაციონალი და მაგრამ თქვენ ამ ადამიანების გვერდით ვითქით ხო, ქაბჯონა? მე თუ ვიყავი ამ ადამიანების გვერდით, მე არასოდეს არ დამიფიქსირებია. თქვენ იყავით ერთად, მაგრამ ჰქონდა სხვა პოზიცია. მე ჩემი ხელისუფლების ში ყოფნის დროს ნამდვილად ვიძახდი და ვამბობდი, ამირან ხვადაგიანი რატომ იყო ქართული ოცნების სახე, ლადო პატარიძე რატომ იყო ქართული ოცნების სახე. Ну, бევრი ასეთი ადამიანი, რომელიც თქო, თუმცა მაშინ ქალაქის მერი ამბობდა, რომ ამირა ხვადაგიანი იყო ადამიანი, ვინც მას არჩევნები მოაგებია და იყო ქართული ოცნება. თუმცა დავინახეთ, ამირა ხვადაგიანი წავიდა ბუჭულაძის პარტიაში. როდესაც პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი დღეს ბახტაძე ბატონი ამბობდა აქო, ხელისუფლებაში არასდროს არ ყოფილვართო და ამიტომ არც არავინ არ გაუბრიყებია პატრიოტთა ალიანსს. მოდით ამის შესახებ ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ. ქალბატონო, რეკლამაზე გვიწევს გასვლა, აუცილებლად დაგასრულებთ ბინებს ამ თემასთან დაკავშირებით თქვენს მოსაზრებას. რეკლამაზე გვიწევს გასვლა, რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში დაბრუნდებით. Hitachi-ს მაცივრების დიდი არჩევანი Elite Electronics-ში. შეიძინეთ 799 ლარიდან. Elite Electronics-ი Hitachi-ს ექსკლუზიური პარტნიორი. ჩვენ ვთვლით, რომ მაუწყებელი ვალდებულია სამართლიანობისა და პატივისცემის დაცვით მოეპოვოს ყველა პირს. მზად ვართ უპასუხოთ აუდიტორიის პრეტენზიებს ვებგვერდზე. პასუხის მიგებლობით სანდოობისთვის. იტალიური უმაღლესი ხარისხის ელექტროწყალგამაცხელებლების ყველაზე დიდი არჩევანი მაღაზიათა ქსელ საგაში. არისტონისა და შაფუტოს ელექტროწყალგამაცხელებლები მხოლოდ 229 ლარიდან. საგა, ცხოვრება გამარტივებული. სიახლე რიკო კრედიტში. იპოთეკური სესხი დოლარში, წლიური 14%. სალომბარდო სესხი, ლარში 2%, დოლარში 1.5%. Rico Crediti. Gada hija de Naglebi. საქართველო ჩემი სამშობლოა. ევროპა საქართველოს სამშობლოა. იმიტომ რომ ქართული სახელმწიფო ევროპულ ქრისტიანულ კულტურულ გარემოში ჩამოყალიბდა და განვითარდა. მე მხოლოდ ჩემ სამშობლოში ვიქნები ბედნიერი. ჩემი სამშობლო საქართველო მხოლოდ თავის სამშობლოში, ევროპაში იქნება წარმატებული და დაცული. უსუფაშვილი რესპუბლიკელები. გამოცდილია. ჩვენ კოპირდაპირ ეთერში ვართ, მე შეგაწყვეტინეთ ქალბატონო, დაასრულეთ აი ამ კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში და შემდეგ უკვე დაგისვამთ შეკითხვებს. აი ბატონი, პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი ბახტაძე ამბობდა, რომ მე მითო გადავწყვიტეო ამ პატრიოტთა ალიანსთან კეჭი მეყარა, ახალი არის ახალი ძალა, ხელისუფლებაში არასოდეს არ ყოფილაო და უბრალოდ ვინც იცნობს აქუთაში პატრიოტთა ალიანსის შემადგენლობას, ამას ვერ იტყვიან, იმიტომ რომ წინა საკრებულოს წევრები იყვნენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და მათი
ყველაზე დიდი წარმომადგენელი პატრიოტთა ალიანსის ის მესამე ნომერი როგორც ვიცი არის გოჩა თევდორაძე და გოჩა თევდორაძე თუ არ ყოფილა ხელისუფლებაში და გოჩა თევდორაძე თუ ახალი სახეა მე უკვე აღარ ვიცი ნამდვილად შემიძლია ამ შემთხვევაში გავჩუნდე თუმცა მე ერთ რამეს ვიტყვი რომ კონკრეტულ ერთ რამეში დავეთანხმები ბატონ გიას რომ როდესაც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი ჯდება მოდის ეთერში და გელაპარაკება შენ რომ ხმა რატომ უნდა მოგცეს შენ ნატო ქათამაძეს არა იმიტომ რომ რესპუბლიკურ პარტიას კარგი ეს აქვს პროგრამა აქვს რესპუბლიკურ პარტიას რომ კარგი პროგრამა აქვს ეს შეიძლება პარტიულ სიას მისცეს ხმა მაგრამ მაჟორიტარზე ვსაუბრობთ დღეს მაჟორიტარზე უნდა იკითხო ეს ადამიანი ვინ არის სად იყო რა უკეთებია და რასაც კვირდება მომავალში თუ გააკეთებს როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ რა თქმა უნდა თქვენ აკეთებთ ხა მიმართვას აკეთებთ ფაქტობრივად მოსახლეობისადმი რომ მაჟორიტარის ისტორია უნდა მოიკითხოს ბუნებრივია და კონკრეტული პროგრამა მაჟორიტარის თუ რას გააკეთებს ამ მომშევლებისთვის კაპიტონ ნატო როდესაც ამის შესახებ საუბრობთ მე ყველას ვეკითხები ყველა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს აი თქვენი ხედვა რა არის მაჟორიტარის კონკრეტული ფუნქცია იმიტომ რომ ამაზე დავა მიმდინარეობს დღესაც და დავასთან ერთად მოსახლეობასთან მიდის მაჟორიტარი დეპუტატი და მას პირდება ძალიან ბევრ რამეს. როდესაც პირდება ძალიან ბევრ რამეს, მას შეუძლია ამის შესრულება აქვს უფლება მაჟორიტარ დეპუტატს დაპირება შეასრულოს, ხომ არ არის ეს მცდარი დაპირება, ხომ არ არის ეს ამომრჩევლის მოტყუება. ანუ რა არის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ფუნქცია? გითხარით. ამ შემთხვევაში პარლამენტის დეპუტატის ფუნქცია კანონშემოქმედებითი საქმიანობა. მან უნდა შეძლოს, მან უნდა მოახერხოს, მან უნდა გააკეთოს საკანონმდებლო ინიციატივების დაყენება კომიტეტებში, იქ მუშაობა და ქვეყნის და ქალაქისთვის არა მარტო, ქვეყნისთვის სასარგებლო საქმის კეთება. პარალელურად მან უნდა შეძლოს, რომ ადგილობრივ დონეზე მოახერხოს საინტერესო პროექტების თუნდაც ცენტრალური ხელისუფლების და ცენტრალური ბიუჯეტის და თანხების მოზიდვა, რათა ქუთაისის ამ შემთხვევაში მე ჩემს მაჟორიტარს ვეტყვი, რათა ქუთაისის მოსახლეობისთვის შეიქმნას მეტი სამუშაო ადგილები და ამ ადამიანებს ყოფითი პრობლემები მოუგვარდეთ და უფრო მეტი პირობები საყოფაცხოვრებო შეექმნათ. და ამავდროულად ძალიან არასწორია თუ ვინმე გონია რომ პარლამენტის დეპუტატმა უნდა გააკეთოს გზა, მაგრამ ის რომ პარლამენტის დეპუტატმა თუნდა წინ ადგილობრივი ხელისუფლების დროს აი არასწორი თანხების ხარჯვასთან დაკავშირებით მონიტორინგი განახორციელოს და დაინტერესდეს თუ რას აკეთებს ადგილობრივი ხელისუფლება, ნამდვილად უნდა გააკეთოს. სწორედ ამას ვედავებოდი ჩვენ პარლამენტის დეპუტატს გუბაცანიკიძეს, რომელიც ამბობდა რომ ის არ ერევა ქუთაისის საქმიანობაში და უნდა ჩარეულიყო. ნამდვილად თუ არ ერეოდა მე მიზეზებზე არ ვისაუბრებ და ეგ იყო მას უნდა ჰქონდა საკანონმდებლო ინიციატივები კალდონატო ხო მე არ ვიცი მე პირადად არ გამიგია ბატონი გუბაზისგან საკანონმდებლო ინიციატივები ისევე როგორც არ გამიგია ბატონი აკაკისგან საკანონმდებლო ინიციატივები აი ამ პარლამენტში ასე რომ საინტერესო იქნება ალბათ ბატონი გუბაზის მოწვევა და პარლამენტის დეპუტატი პარლამენტის დეპუტატი არ არის ისევე როგორც საკრებულო საკრებულოს დეპუტატი არ არის დეპუტატი ხელი ასწიოს დასწიოს და მე ჩემი კოლეგა დეპუტატები ხშირად საყვედურობენ ხოლმე რომ სულ აი საკრებულოს ხდომაზე რატო ხარ ესეთი კრიტიკული, რატო ლაპარაკობ თუ რაიმე გინდა შემოდი ცალკე კაბინეტში დაელაპარაკე და ასე შემდეგ. არა ბატონო, საკრებულოს ხდომა იმისთვის არის, რომ სწორედ მოსახლეობას უნდა გააგებინო, ვინ ხარ, რა ხარ, რას აკეთებ და რას უკეთებ იმ ამომრჩეველს, ვინაც ხმა მოგცა, ვინაც მანდატს გაუკეთებთ ამომრჩეველს, რას გაუკეთებთ ქუთაისის ფუნქციასთან დაკავშირებით თქვენი შეხედულება როგორია და ძალიან საინტერესოა იგივე კითხვა, რომელსაც მე აუცილებლად დაგისვამდით, მაგრამ ბატონმა კაკომ დატოვა შეკითხვის სახით რამდენად მიგაჩნიათ მნიშვნელოვნად რომ ქუთაისში დარჩეს პარლამენტი საკანონმდებლო ორგანო. მოდი დავიწყოთ იქედან რომ 460 მილიონი დაიხარჯა საქართველოს პარლამენტში პარლამენტის მშენებლობაზე. შემდეგ უკვე მას დაემატა თანხები, შემდეგ მას დაემატა, რასაც ეთერს მიღმა საუბრობდა ბატონი აკაკი, რომ აი იმ ადმინისტრაციის ხარჯი, აი პარლამენტარების მინისქირა, მათი კომუნალური, ასევე პლუს ამას ის დასაქმებული ადამიანები, აპარატის თანამშრომლებსაც საქართველოს პარლამენტი უხდიდა თანხებს 9 მილიონამდე მეტს გადააჭარბა. მე ვფიქრობდი და ვფიქრობ ის 9 მილიონი
მილიონი, რომ ქუთაის უფრო მიზნობრივად გამოიყენებია, უფრო კარგი იქნებოდა, აღარ იქნებოდა პრობლემა დღეს, არც წყლის, როდესაც ყოველ მეორე დღეს, ან კარგ შემთხვევაში დილასაღამოს გვაქვს წყალი, აღარ იქნებოდა კანალიზაციის პრობლემა, როდესაც ქალაქის 20% კანალიზაციის გარეშე იყო და გორის მოსახლეობა დღესაც ფეკალურ მასებშია ჩაფლული, იმიტომ რომ კანალიზაცია არ არსებობს და დაგეგმილია 2017-ში და ასევე კარგი ამ მიმართულებით არაფერი არ კეთდება კანტონატო. და მე მინდა გითხრათ რომ როდესაც აკაკი ბობოხიძე, როდესაც აკაკი ბობოხიძე ამბობს რომ მე გავაკეთე ეს რომ პარლამენტი მაშინ შეიძლება და ის თანხა გამოყენებულიყო უფრო რაციონალურად, ისევე ის რომ ქალაქს უფრო კარგად გამოსგომოდა, მე წამოვიდა გააკეთე მე წამოვიდა ჩვენ რომ არ გამოგვივიდეს ბატონ აკაკიზე სულს. არა, მე ახალგაზრდა ხელისუფლებაზე ვიტყვი. სუსტად, სუსტად მე მაქვს ორი წერილი, რომელიც ახალგაზრდა ხელისუფლება მისწერა მოსახლეობას რუსთაველის გამზირის მერვე ჩიხი ნომერი 19 მოქალაქე ფატიმა ფილიას და კიკვიძის მეორე ჩიხი ორში მცხოვრე გიაბერაძეს. ასევე ნაზი კენჭაძეს, რომელმაც ქალბატონმა ნაზი მეპირადად მომართა წერილობით და მთხოვა რომ ის კასტური მღვიმეები, წყლები, რომლებიც არის და რომელზეც დგას მთელი გორა და არის დაზიანებული გზები და ჩაქცეული ეზოები, მას ჭირდებოდა გამაგრება და ბუნებრივია ამ მიმართულებით შეიძლება და გამოყენებული ყოფილიყო თანხები უფრო მიზნობრივად, უფრო დადებითად გადაწყვეტილიყო. თუმცა ადგილობრივ ხელისუფლებას მე ვიტყვი რომ ქალბატონი ფილიასთვის, ქალბატონი ფილიასთვის მიწერილი აქვს წერილი, რომ იანვარში მიწერილი აქვს, რომ გაკეთებოდა ხარშთაღრიცხვა და პროექტი. ხარშთაღრიცხვა როგორც მოვიკვლია გაკეთებულია, თუმცა პროექტი არ არის გაკეთებული. ისევე როგორც გარემოს და შედეგი დადებით, როდესაც კონკრეტულმა მოქალაქეებმა მოგმართა. ჩემი შედეგი იყო ის, რომ მეპირადად მიმართე გარემოს ზედამხედველობის სამსახურს, მოვიდა დეპარტამენტი, ცენტრალური გეოლოგიის სამსახური, მოხდა ადგილის შესწავლა, გეოლოგიური კვლევა და სწორედ აი ამ სამსახურმა წერილობით მიმართეს ქალაქ ქუთაისის მერ შოთა მურღულიას და აი წერილია 24-06-2016, სადაც ეუბნებიან, რომ მდგომარეობა საგანგაშოა, სავალალოა და ყურადღებას მოითხოვს. გამომდინარე აქედან, ჩემი ფუნქცია რაც იყო, ნატო ქათამაძის ფუნქცია, მე გავაკეთე ის, რომ ყურადღება მივაქცევინე ქალაქის ხელისუფლებას. თუმცა როგორც აღნიშნე, დღემდე პასუხი არ არის, ეს წერილი მისული აქვს, მაგრამ ისინი ამ ყურადღებას არ აქცევენ და ქალბატონი, რომელზეც მე ვსაუბრობ, კენჭაძე ახლა იმედია გვისმენს, უყურებს ტელევიზორს, მისი სახლი ლამის წყალშია და ადგილობრივი ხელისუფლება არაფერს არ ეუბნება. ადგილობრივი სწორედ ამაზე არის მიზნობრივობაზე. რა შეეხება იმ ინიციატივას, პარლამენტი უნდა იყოს თუ არა ქალაქში, მაშინ ქუთაისში, მე კიდევ ამბობ, რომ შეიძლება და მიზნობრივად გამოყენებულიყო, მაგრამ რადგანაც არის უკვე, მე ვფიქრობ, რომ უნდა დარჩეს და მე მხარს დაუჭერ პარლამენტის ქუთაისში დარჩენას, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, როდესაც სახლში არ აგაქვს სკამი, როიალს არავინ არ ყიდულობს. როდესაც არ ქონდა წყალი, როდესაც არ ქონდა კანალიზაცია, როდესაც გზები არ ქონდა და იყო ასეთი მდგომარეობა, ინფრასტრუქტური როგორიც ქონდა, ალბათ უპრიანი იქნებოდა სხვა რამეზე გვეფიქრა, მაგრამ რადგანაც გვაქვს, რომ უნდა დარჩეს, მაგრამ ძალიან ხშირად ამბობდა როგორც კოალიცია, ასევე რესპუბლიკელები, რომ პარლამენტი ქუთაისში არ უნდა იყოს და ეს არაერთხელ გაგვეგონია. თქვენი პოზიცია სხვა არის, პარტიის პოზიცია სხვა არის, კაპიტონატო. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე როგორც ქუთაისელი, ქუთაისელი და ამ შემთხვევაში პარტიისგან განსხვავებული მოსაზრება გაქვს. ამ შემთხვევაში ხშირად არ ხანდახან არის ხოლმე, რომ შეიძლება ქონდეს პარტიისგან განსხვავებული მოსაზრება იდენტურად იქნება და უშოთ თქვენი ხმა, თუ კი დანარჩენი რესპუბლიკელები არ იქნებიან თანხმანი თქვენი და უშოთ კანდიდატად გამარჯვების შემთხვევაში. მე ვეცდები მხარდამჭერ ვერები მოვძებნო რესპუბლიკურ პარტიაში და თუ ჩვენი ხმები ხომ არ გამოვა იგივე რაც ამ შემთხვევაში ქალბატონი, რომელმაც მოგმართათ და თქვენ მე მესმის რომ საქმეს მსვლელობა მიეცით, მაგრამ საქმე ბოლომდე ვერ მიიყვანეთ, ხომ არ მოხდება იგივე პარლამენტთან დაკავშირებით? არა, მოდი ერთ რამეს ვიტყვი, მე ვარ საკრებულოს წევრი. საკრებულოს წევრს რა ფუნქციაც ჰქონდა, ანუ რა გავლენებიც ჰქონდა, მოდი პირდაპირ თქვა, მე ის შევასრულე და გავაკეთე. მაგრამ მაღალი ტრიბუნა, საქართველოს პარლამენტის ტრიბუნა და მე უფრო მეც გავაკეთებ, უფრო მეც შევძლებ და არ იქნება ისე, რომ ეხლა რაც ერთმა საკრებულოს წევრმა ვერ შევძელი თუ შევძელი, იმას ვერ გავაკეთებ და იმაზე უფრო მეც გავაკეთებ და გაცილებით მეც გავაკეთებ იმ მაღალი ტრიბუნიდან. სწორედ ეს არის ჩემი
ამ შემთხვევაში დაპირებაც და ჩემი სურვილებიც, ჩემი ამორჩევლის მიმართ და მე მინდა მივმართო. თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ დიახ. კი ბატონო, მე მივმართავ გამარჯვების უქიმერიონის და ძელქვიანის მოსახლეობას, ჩემო ზასტაველებო, ჩემო გორელებო, ჩემო ჭომელებო, გუმათელებო, ჭავჭავაძის პროსპექტზე მაცხოვრებლებო, აღმაშენებელზე, რომელი ერთი თქვა, მოგმართავთ ყველას. მიდით არჩევნებზე და გააკეთეთ გონიერი არჩევანი. თუ ვინმე ფულს გადაგიხდით, აიღეთ, მაგრამ როდესაც საარჩევნო ყუთთან მიხვალთ, ვერავინ ვერ გაიგებს იმას ხმა ვის მიეცით. გააკეთეთ სწორი არჩევანი, ვინაიდან 4 წელი თქვენს მიერ არჩეული დეპუტატი ანგარიშვალდებული უნდა იყოს თქვენთან და არა საკუთარ თავთან. მე გპირდები, ვერას და არას ჩემგან ვერ გაიგებთ. მე ვიქნები თქვენთან ყოველთვის, როცა დაგჭირდებათ, სადაც დაგჭირდებათ, ვიქნები თქვენი უფლებების დამცველი, მე ეს გამიკეთებია და კვლავ თქვენთან ვიქნები. მე როგორც საკრებულოს ტრიბუნიდან მუდმივად ვიძახდი გამარჯვება, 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 რადგანაც ვიყავი გამარჯვების მაჟორიტარი, მე ვახსენებ იმაღალი ტრიბუნიდან გამარჯვება უქიმერიონი ძელქვიანი. მე ვიქნები 4 წელი თქვენი ხმა საქართველოს პარლამენტში. წარმატებები მინდა გისურვოთ ქაუტონატო და ძალიან მინდა ეს მისამართი ამოვიწერო და ჩვენი გადამღები ჯგუფი წავიდეს კონკრეტულად ამ მისამართზე, იმიტომ რომ არაერთხელ მოგვიგვარებია ტელეჟურნალ 7 დღის მეშვეობით მსგავსი სახის პრობლემები. მე გთხოვთ რომ დამიმტოლოთ ეს განცხადება. წარმატებები კიდევ ერთხელ და ტელემაყურებლებს მინდა შევახსენო რომ ჩვენი გადაცემის მესამე ბლოკის სტუმარი გახლდათ უსუფაშვილი რესპუბლიკელები ნატო ქათამაძე ნომერ 52 საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი ტოპის კანდიდატი. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. მადლობა. ჯერადი არ არის. ეს პირველად არ ხდება. დავაფიქსირეთ ჩემი პოზიცია 112-ში იყო გამოძახება. ეს იყო რამოდენმე თვის უკან, როდესაც წყალდიდობა იყო. ან ეს წყალდიდობა ახლა კატასტროფა იყო და მოვლენა იყო, ხო? ამაზე არ ამბობს ქართულ, მაგრამ ოდნავაც კი როდესაც ადიძდება ეს არის მე სათავე საიდან მოხდა როგორაც, ხო? აი ამ კალაპოტიდან ამოდის სტატიმარი გარებიდან, ყველაფერი ამ გამოდის. და ეს აი აქამდე ხდება წყალი. აი ასე თქვა ეს დაბალზია. უკვე რამდენიმე წელია რაც ჩხობაძის 9 ნომერში მცხოვრებ კობეშავიძეების ოჯახს მდინარე ოღასკურის ადიდების გამო პრობლემები ექმნებათ. ალექსანდრე კობეშავიძის თქმით 10 წელზე მეტია ოღასკურა არ გაწმენდილა. კალაპოტი დავიწროებულია და წვიმის დროს მათი საცხოვრებელი სახლის პირველი სართული და ეზო მთლიანად იტბორება. ოჯახი მდინარის გაწმენდას და ჯებირების გამაგრებას ითხოვს. ადიდების შემთხვევაში გადმოდის თვითონ, აი ეს რა დააკავებს ხო წყალს? გადმოდის, იმიტომ ჯებირები ყოლ აი ამის არაფერი არ აქვს. აი ამ ხელაზეა ჯებირი. წარმოიდგინე, კალაპოტი ამაღლებული არის, მდინარის გასაწმენდი არის, დატბორილი არის და ამის გამო გასავალი არ აქვს მდინარეს. მდინარე ოღასკურის გაწმენდის პრობლემა აქვს ავტომშენებლის 22 ნომრის მოსახლეობასაც. აქ მაცხოვრებლების თქმით მდინარის მარჯვენა მხარეს მიწა ჩამოშლილია და წვიმის დროს ხშირია საცხოვრებელი კორპუსის სარდაფების დატბორვა. ის რაც მოხდა თბილისში, როცა ვერ ადიდა, შეიძლება ანალოგიური მოხდეს აქ. შეიძლება შემთხვევა აქ ნაცალი ადიდებოდა, მთელი ეს ქუჩა იტბორება, ეს დასახლება და ავტოქარხნის ტერიტორია იტბორებოდა. ეს წყალსადენი კანალის არხი პატარავდება თანდათანობით. ასეთი მდინარე ნებისმიერ ნორმალურ სახელმწიფოში არის სიმდიდრე. ჩვენთან ეს იქცა ჯოჯოხეთად. ჩხობაძის და ავტომშენებლის ქუჩის მოსახლეობის პრობლემებით პოლიტიკური ორგანიზაცია ახალი არჩევანის წარმომადგენლები დაინტერესდნენ. ისინი შესაბამის სამსახურებს დროული რეაგირებისკენ მოუწოდებენ. არხები გასაწმენდია ბოლოს გაიწმენდა 30 წლის წინ, 1986 წელს გაიწმენდა ბოლოს. მას შემდეგ კი ხედავთ აგი როგორი მდგომარეობა, ყველა მთავრობა გვპირდება, ყველა იძახის რომ არჩევნების წინ საოცნებო გუბაზის იყო მოსული და გვპირდებოდა.
ახლაც კი მოვბრძანდნენ ამასთან დაგვირდნენ, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი გაკეთებულა. ველოდებით შედეგებს, მზად ვართ მოსახლეობამ თვითონ მიიღოს მონაწილეობა გაწმენდეს სამუშაოებში, ჩვენ დავეხმარებით, ყველა დავეხმარებით. ოღონდ მთავარი არის, რომ ეს პრობლემა რეალურად დაინახოს ხელისუფლებამ. მდინარე ოღას კურას კალაპოტის გამწმენ სამუშაოებს აიპ სპეციალური სერვისები აწარმოებს. როგორც გელა გაგუაცხადებს, ოღას კურის გაწმენდა ეტაპობრივად მიმდინარეობს. მათი სამსახურისთვის აღნიშნული პრობლემა ცნობილია და უახლოეს მომავალში დაიწყება სამუშაოები. იგი 1996 წლის მერე არ გაწმენდილა. ოღას კურის კალაპოტის საშიშროებას წარმოადგენს, იმიტომ რომ ამოსული ახეები, ამოსული არ მცენარეები და თვითონ კალაპოტი შემცირებულია და უხვი ნალექის პირობებში დიდდება და გადმოდის. შარშან დავიწყეთ ჩვენ დაახლოებით ნოემბრის თვეში მაგის გაწმენდა და ინტენსიურად იწმენდებოდა იანვარ-თებერვლის თვეში და 1800 მეტრი გვაქვს გაწმენდილი ახლა. ანუ ქალაქის შემოსასვლელი მაღლაკის მხრიდან მთლიანად ავტოქარხნის პირველ გასაშვებ სავაჭრო ცენტრთან, ნაწილი ბუხაიძის ქუჩის და მივყვებით ახლა და რა თქმა უნდა ჩვენს გეგმაში არის მაგ ტერიტორიის გაწმენდაც. სამუშაოებს ხელს უშლის ისიც, რომ უნებარ თოთარი ბევრი აშენებული შენობები, რომელსაც თვითონ კალაპოტში აქვს გადადობილი რაღაცა ნაწილი შენობის და ტექნიკით მუშაობას და ხშირად გვიწევს ხელით მუშაობა და ამ პერიოდში მაგ სამუშაოები ვერ ჩატარდება, იმიტომ რომ უხვი ნალექი იყო და მდინარე მოდიდებულია და როგორც კი დაშრება მდინარე, სამუშაოები გაგრძელდება და წელს წლის ბოლომდე მთლიანად იქნება ოღას კურის კალაპოტი გაწმენდილი. მდინარე ოღას კურა სათავეს სათაფლის მთის სამხრეთ კალთებზე იღებს და ქალაქის ჩრდილო-დასავლეთით მოედინება. ადიდების შემთხვევაში ქუთაისში სხვადასხვა უბნების დატბორვას იწვევს. ასათიანის ქუჩაზე წყლის მილების რეაბილიტაციამ გზის საფარის დაზიანება გამოიწვია. როგორც მერიის კეთილმოწყობისა და ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელი აცხადებს, სამუშაოები აღნიშნულ ქუჩაზე სამშენებლო კომპანია SMK-მ განახორციელა. ასათიანზე ამ ეტაპზე გზის საფარის დაგება იგეგმება. სამუშაოები რამდენიმე დღეში დაიწყება და სექტემბრის ბოლომდე დასრულდება. გზის კეთილმოწყობა მსოფლიო ბანკის პროექტის ფარგლებში ფინანსდება. წყლის რეაბილიტაციის პროგრამიდან გამომდინარე მეორე ეტაპის საფუძველზე შეფესე SMK ახორციელებს წყლის სისტემის რეაბილიტაციას ასათიანის ქუჩაზე. შესრულილი არის აღმაშენებლის გამზირიდან ჭავჭავაძის პროსპექტამდე მთლიანად მთელი სისტემა ამ ქუჩის, ასათიანის ქუჩის თავისი მოსახლეობის გადამყვანებით. ეხლა მიმდინარეობს სისტემის დაპრესვა და გარეცხვითი სამუშაოები, როგორც კი დადგინდება მილის ვარგისიანობა, დაიწყება გზის რეაბილიტაციის სამუშაოები, რომელიც შეთანხმების საფუძველზე უნდა აღადგინოს შეფესე SMK-მ და პარალელურ რეჟიმში მოხდება ვასადენის სისტემების მოწყობა, ჭისთავების გასწორება და დაზიანებული გაზისა და ელექტროენერგიის სისტემების აღდგენა პარალელურ რეჟიმში. აღნიშნული სამუშაოებზე ბიუჯეტიდან თანხები არ იხარჯება. ეს არის შესული იმ პროექტში, რომელიც წყლის რეაბილიტაციის პროგრამით ხორციელდება და სავარაუდოდ მომდევნო კვირაში დაიწყება სამუშაოები და ერთ თვეში ალბათ დაასრულებს შეფესე SMK ამ სარეაბილიტაციო სამუშაოებს. საბინაო ინფრასტრუქტურის მართვისა და განვითარების სამსახური ეზუების კეთილმოწყობის პროგრამას აგრძელებს. წელს აღნიშნული პროექტისთვის ბიუჯეტიდან 2,700,000 ლარია გამოყოფილი, რომლითაც 157 ეზოს კეთილმოწყობა იგეგმება. საბინაო ინფრასტრუქტურის მართვისა და განვითარების სამსახურის ხელმძღვანელმა ბუკიას ქუჩაზე მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა. გრძელდება ეზუების კეთილმოწყობის პროგრამა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროგრამა. წელს 157 ეზოს კეთილმოწყობა მოხდება, სულ 2,700,000 მეტი თანხა არის ბიუჯეტიდან ამ პროგრამისთვის გამოყოფილი. ახლა ვიმყოფებით ბუკიას ქუჩაზე. ჩვენ ამის პარალელურად, როგორც კი ამხანაგობა მოაწესრიგებს ეზოს, ანუ 10% უზრუნველყოფს ეზოს მოწესრიგების შემდეგ, ჩვენ უზრუნველყოფთ უკვე მისასვლელი გზის გაკეთებას, რომელიც უკვე მომდევნო ეტაპია და ყველაზე დიდი კმაყოფილება ფაქტიურად ამ პროგრამით არის, იმიტომ რომ უკვე ხედავთ, რომ ყველა კორპუსის წინ ეზოს მოწესრიგება მთელი უბნის კეთილმოწყობას ნიშნავს. დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტიდან სექტემბერში ახალი რეისები შესრულდება. ფრენა კიდევ 7 მიმართულებით ევროპის დიდ ქალაქში შესრულდება. ადგილობრივ ხელისუფლებაში მიიჩნევა, რომ დამატებითი მიმართულებები ტურისტების რაოდენობის ზრდას შეუწყობს ხელს. ახალ საერთაშორისო რეისებს კომპანია ვიზიარი მგზავრებს IAFA-ს შესთავაზებს.
ქალაქები როგორცა ბერლინი, მიუნხენი, მილანი, სოფია, სალონიკი და ასე შემდეგ, შვიდი ახალი მიმართულება სულ, ასე თქვა, ყველაზე მსხვილი ცნობადი ევროპული ქალაქების მიმართულებით. ჩვენ მოგვიტანს იმას, რომ გაცილებით მეტი ტურისტი შემოვალო ქალაქში და ქვეყანაში, ვიდრე ასე თქვა დღეს შემოდის. თუმცა დღესაც საკმაოდ გაზრდილი რაოდენობა გვაქვს. ამის ფიქრის საფუძველს გვაძლევს ის, რომ ავიაკომპანია, რომელიც ამ ახალ რეისებში ასრულებს, არის დაბალბი ბიუჯეტიანი, შესაბამისად ფრენები დღესაც, რაც ჩვენ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში გვაქვს, არის საქართველოში ყველაზე იაფი და ახალი რეისებიც იქნება იმავე კატეგორიისა. შესაბამისად მნიშვნელოვნად გაზრდილ რაოდენობას უნდა ველოდოთ მომდენო წლიდან ჩვენ ტურისტებისას, მომდენო სეზონიდან. რაც შეეხება გარდა აეროპორტთან მიმართებაში, ასევე დაგეგმილია ის აეროპორტის გაფართოება, იქ სატვირთო, ასე ვთქვათ, სატვირთო ნაწილის გაჩენა, ეს კიდევ უფრო დამატებით, ასე ვთქვათ, შესაძლებლობას ქმნის არსებული აეროპორტისთვის და ასე ვთქვათ, დამატებით შესაძლებლობას ქმნის ქალაქის განვითარებისათვის, როგორც ტურიზმის, ასევე სხვა მიმართულებით. 450-მდე სოციალურად დაუცველი ბავშვი და წარჩინებული მოსწავლეები 28 აგვისტოდან მერიის კულტურის სამსახურის მიერ ორგანიზებულ ბანაკში დაისვენებენ. სამსახურის ბანაკები ქობულეთსა და ურეკში ფუნქციონირებს. მოზარდები ზღვისპირეთში სამ ეტაპად 6 დღის მანძილზე შეძლებენ დასვენება, სადაც ახალგაზრდები ჩართული იქნებიან სხვადასხვა სახის გასართობ და შემეცნებით ღონისძიებებში. ქობულეთის მსგავსად 6 დღიანი ბანაკი სამ ეტაპად ურეკშიც მოეწყობა. ბანაკები 28 აგვისტოს გაიხსნება და 15 სექტემბერს დაიხურება. კანდარი გამოვაცხადეთ საფულის ბანაკებთან დაკავშირებით, შედგა კიდევაც, მაგრამ შემდეგ აქეთ ინსპექტორების ჯგუფი იყო ჩასული, შეამოწეს ადგილზე პირობები, ურეკი სანატორიუმი იყო გამარჯვებული და ის რაც ჩვენ მოთხოვნები ჰქონდა სატენდერო წინადადებაში, ეს ვერ დაკმაყოფილდა მათ მიერ და ამიტომ განმეორებით ისეთი კვალიფიკაცია მიეცა იმ თვითონ სანატორიუმის ხელმძღვანელობას და გამოვაცხადეთ განმეორებით ტენდერი, რომელიც შედგა უკვე ამ დღეებში გაფორმდება ხელშეკრულება. სამნაკადად არის განათლების ბანაკი, პირველი ნაკადი წავა 28 აგვისტოს და ეს გაგრძელდება 15 სექტემბრამდე. სამნაკადად თითო ნაკადი არის 6 დღიანი ნაკადებია. რაც შეეხება ახალგაზრდული ბანაკს, ახალგაზრდული განყოფილების ბანაკს, ისინი პირველში წავლენ იგივე სასტუმროში, ქობულეთში. და მათ აქვთ კიდე მთის ბანაკი ახალგაზრდოს, რომელიც 5 სექტემბრიდან იქნება ბაკურიანში. შეეხება ჩვენთან შერჩეულ კანდიდატებს, აქ სოციალურად დაუცველი ბავშვების მონაცემები ავიღეთ როგორც სკოლებიდან, ასევე სოციალური სამსახურიდან და მუნიციპალიტეტებიდან და ამას გარდა ეს წარჩინებული ბავშვები, რომლებსაც მოსწრება, აკადემიური მოსწრება აქვთ 10 ქულა.
მსავსაც ხურებისთვის. შავი არგო. Liberty Bank-ი გთავაზობთ სალომბარდეს ესხს ოქროს უზრუნველყოფით, მაღალი შეფასებითა და დაბალი საპროცენტო განაკვეთით. თვეში მხოლოდ 1%. Liberty Bank-ი ყველგან და ყველასთვის. Италиури умаглеси харисхис электроцалгамацхелеблебис ყველაზე დიდი არჩევანი მაღაზია Taxel Sagaში. Aristonisa da Shafutos электроцалгамацхелеблеби მხოლოდ 229 ლარიდან. Saga, ცხოვრება გამარტივებული. Сиахле Рико кредитчи. Ипотекури сесхи долларში, цლიური 14%. Салонбардо сесхи, ларში 2%, долларში 1.5%. Рико кредити. Гадайхаде наклеби. 1971. Ахали баварიული луди, ნამდვილი მეგობრებისთვის. ჩვენ ვთვლით, რომ მაუწყებელი ვალდებულია სამართლიანობისა და პატივისცემის დაცვით მოეპოვოს ყველა პირს. მზადვართ უპასუხოთ აუდიტორიის პრეტენზიებს ვებგვერდზე. პასუხის მიგებლობით სანდოობისთვის. Პირველად საქართველოში 4.5 ჯიქსელი მაგთისგან გამოცადა ინტერნეტის მკვეთრად გაზრდილი სიჩქარე და ხარისხი. Hitachi-ს მაცივრების დიდი არჩევანი Elite Electronics-ში. შეიძინეთ 799 ლარიდან. Elite Electronics-ი, Hitachi-ს ექსკლუზიური პარტნიორი. Liberty Bank-ი გთავაზობთ სალომბარდეს ესხს ოქროს უზრუნველყოფით, მაღალი შეფასებითა და დაბალი საპროცენტო განაკვეთით. თვეში მხოლოდ 1%. Bank-ი ყველგან და ყველასთვის. Арго შეიცხოვრება. საქართველოს პრეზიდენტის რეზიდენცია. ჩვენი დრო. შერატუმ დაგებარ. ნიკო გომელაური, სანდრო მარგალიტაშვილი, შორენა ბეგაშვილი. რა ვიცი, სტრასბურგში ვიყავი და სასწრაფოდ გავამეძახა. ირაკლი აფაქიძე. გოგა ბარბაკაძე. სადიყავი? ლარისა რაშედკო, აპოლონ კუბლაშვილი. სტამბულში. კეთალორდ კიფანიძე, კახა მიქიაშვილი. კარგია ზალცბურგი. ავთო ვარსიმაშვილის ფილმში. საფრანგეთი, პარიზი. ორი კვირით ადრე ამ მოვლენებამდე. Param param param. C'est un air qui me montre du doigt. Et je traîne à peu près Raunda etsvas pekhsen amdel somekhs.
Томас ტანზე აწვია შავი პიჯაკი, შავი პერანგი და შავი შარვალი. Тетри циндеби. Param param param. Il arrive en courant derrière moi. Param param. Рамдени адамიანი ცხოვრობს დედამიწაზე? 6 მილიარდი. Рамдения აქედან სომეხი? შენ რა, ტყრო ხარ? ბატონო გოგა, ეხა თქვენ. საქართველოს პრეზიდენტის რეზიდენცია. ჩვენი დრო. ხოხთა. Хорошо. Русети, Москва, спорткомплекс Едина Ерасия. Сами говорит Адриан Моуленев. Ненавижу. Ненавижу этих черножопых. Ты всё понял? Так точно. Докладывать каждый день будешь. Слушаюсь. Почему нас в мире никто не любит? Чего? Почему нас в мире никто не любит? Не знаю. Сапрангети, Паризи, Сомхури масонури ложа. Орик вирит Адриан Моуленева. Мацадет, мацадет. Ахлаве могиყვებით როგორც იყო. ასუმე, აი ასუმე, ესე. ურემენ მოწე. იჯდა თავისთვის კაცის პროვნებული სახით. ჟეპიტოვ და ლამაზად ჭამდა. ულახდენკოვ, პაიცარდენკოვ. აბა თუ გამოიჩნობთ რა ჭამდა. მიჩე კარტო, მიჩე რა. ჰა, აბა ინჩე. მაკარონს. მაკარონს ჭამდა. დეტო? მერე აიღო ჩანგლით ერთი ცალი მაკარონი. დააგდო მიწაზე. და სტყვა. დღეიდან ეს იქნება თქვენი ანბანის პირველი ასო. მოიცა. მაგდროს მაკარონი იყო? ინჩ რა ბრძანეთ ახალგაზრდავ? ჰა? ჩი პეტელსე? არ უნდა მეთქვა? ახონელი? მაპატიეთ. აი, ეგრე. Здравствуйте. Здравствуйте. А, Николай Александрович где? Только что вышел. А вы Лариса Ивановна? Да. Он вызвал вас по моей просьбе. Присаживайтесь, пожалуйста. Русети, Москва. Журнал «Русский клуб» из редакции. Сами говорит Адриан Моуленебанде. А вы красавица. Спасибо. И сигареты? Я не курю. А вы мне нравитесь. А вы мне нет. Почему? А внешность у вас какая-то бандитская. Ну, извините, забыл представиться. Младший лейтенант ФСБ Гаврила Барабан. Микчан Аперек. დაელოდეთ, ეხლავე მიგიღებთ. ვა! კაცო.
მოდი თქვენ აი რაღაცნაირი უღრმესი ისვინენიები თქვენ ახო იმენო ტიფლისკი ხართ არა იმენა ტიფლისკი ვარ შენაცა შემაც ვაცა ბატონი აი იმენო იავნა ბერსკი ვარ მა როგორ მიმხდი სიფათი აი მამაჩემ ვართანას ისტის მეტროსთან ჭილიკას დუქანი როა ა იქ პატარა ბუტკა ქონდა საპოჟნიკი იყო თქვენ აი ქა მიდიოდით პადმოიტკა ნაბიკას აკეთებინებდით ბაშ ბაშ კვირაში ერთხელ ხშირად და ხანდისკა მაიცა ესე იგი შენა როგორ ესა საპოჟნიკ ვართანას ისტინი ნასტაიაშიშვილი ხარ იმენა ისტინიშვილი ხარ ბაბონ იმენენა ვაი დედას სედა ერქვა რა ჩე სათენიკ სათენიკ ჩე ჰა ბარონ სურენ ბატონო სურენ ბატონო ვაშოთ ხათულა მესამეცეკ я не понимаю почему именно я ну вы ведь писали про этого министра мне Тифлис горбатый снится мы все читали хорошая статья вот нужная это мало ли что я писала да как вы смеете мне это предлагать я журналистка а не чекистка и сейчас не 37-й год понятно Гаврила, не отходи от стола. Фонит микрофон. Здравствуйте. КГБшники сраные. Да, именно, что не 37-й год. Экономический кризис наступает. Трудно быть безработным. Что? Лариса Ивановна, давайте я сейчас вас провожу и все вам объясню. Ну что, чай? Добрый день, дядя. Ашти? Так. Дех. Коньяк? Коньяки. Вот, шнурака. Матло. Ара. Хай какане? Сомхурия. Урем? Машин минда. Мец минда. ჩვენ ძალიან გჭირდება თქვენი დახმარება. როგორც მითხრეს თქვენ ორივე საქართველოსი ხართ დაბადებული. დიახ. ისევე როგორც მოჭადრაკე ტიგრან პეტროსიანი. საქართველოს პრეზიდენტის სამუშაო კაბინეტი. ჩვენი დრო. 2 1 2 3 დაუმიზეთ ესე Чем? Датчики. მოკლედ გეტყვი არ მსალია. ინდოეთში, გოაში, თავის დროზე სპარსეთიდან ჩაასვენეს და იქ დაკრძალეს საქართველოს დედოფალი ქეთევანი. დღეს სამშობლოს სჭირდება, რომ სასწრაფოდ გაემგზავრო ინდოეთში და სადაც გინდა, როგორც გინდა, მოძებნო ეს ნეშტი და
აქ ჩამოასვენო. გასაგებია ყველაფერი. დიახ, რა თქმა უნდა, ყველაფერი გასაგებია. ამ ქვეყანაში ყველაფერი ჩემი გასაკეთებელი რატო უნდა იყოს? საკუთარ კაბინეტში რემონტს რატო უნდა ვაკეთებდე მე? პოზა! Поза моментси, поза. Итак, Лариса Ивановна, задача супер простая. Надо проследить, как они найдут свою царицу. Ну вы потом это всё опишете. Ну, Лариса Ивановна, приятная, с полезной. Индия. Гоа. Баунти, райское наслаждение. Ну, считайте, что это экзотическая командировка. Что с вами? Ничего, отдыхаю. Зачем вам нужны эти мощи грузинской царицы? Да реально не нужны. Просто так, чтобы грузинам не досталось. Понятно? И когда вылетаем? Завтра. Билеты заказаны. Эконом-класс. Получше не положено. Как я вас всех ненавижу. Сейчас. Расамбопс. Михосков. Арарис гаморицхули. Герезмана гатнелуцедо. Ром Кетеванис нешт танертат райме мнишмелованис сомхури документи цикс. Дамес амардашат каре. Ромелиц бевр рамес ахтис паркас. Амитом чадит Тбилиси. Ами чабес матнумек да учумрат гахкевит экспедициас. Эдевабар. Тансацмели გამოიცვალეთ. Веравин უნდა მიხვდეს რომ თქვენ ჩვენი ორგანიზაციიდან ხართ. უფრო მეტიც. Веравин უნდა მიხვდეს რომ სომხები ხართ. მარტოს გაგიჭირდება გოგა. ამიტომ წაიყვანე 1-2 კაცი. რა გიძულება და? ხო, იმისათვის რომ საქმე წარმატებით ჩაიაროს, საჭიროა რომ ეს ექსპედიცია იყოს გასაიდუმლოებული, გასაგებია? ჰე, მიდი ახლა, გაფრინდი, გაფრინდი, გავიდე. დეტალებს ვახტანგი გაგასვამს. გორგასალი? არა გასა, ჩვენი შეყვაშვილი. ხო. ამ ქვეყანაში ყველაფერი ჩემი გასაკეთებელი, რატოა? წადი გაფრინდი მურთას. ყველაფერი კარგად იქნება. გამარჯობათ ქალბატონებო და ბატონებო, ავიაკომპანია Air-ზე და მოგესალმებათ რეისზე Პარიზი-თბილისი. გისურვებთ სასიამოვნო მგზავრობას. გიფრინე ჩვენთან ერთად. ჯანსურენ! ჰა! ჰაჯან! ჰაჯან! ჯანსურენ! ჰაჯან! სასიამოვნოს დაჯილდილი ყორიანი ბრელა არა ჯანსურელა? ხარა! ბარხატნად, ცოტანე, ბარხატნად. ჯანსურენ! პარდონ. შემთხვევით ბაქოს ხوار გადავუბრეთ, ა? სად ბაქო, სად თბილისი? შემთხვევით რომ გადავუბრნოს, ბიჭო შევერ кайგე? არზენა! ვინა? არზენა! ო, თან ნიშნოთ? და ბარხატნად, ა? ა ეს? ეჩ. ჰალო! ინდო. გოა. Саакашевский аэропорт Итаполики. Я твои любимые котлетки оставила в холодильнике. Девочка, родная, ты не поверишь, я опять в командировке. Нет, нет, не в Грузии. На этот раз в Индии. Бросил трубку. Эхла гамоплевазе вара к поликлиникаше. Арпер саволдебуло, идиотов. შენთვის არ არის ავალდებულო. ქვეყანაში ჯანმრთელ მინისტრები ჭირდება და რა მინისტრების მოადგილეები. მინისტრების მოადგილეები შეიძლება ავადმყოფებიც რომ იყოს. მოკლედ. ინდოეთში მივდივართ, გრიშა, ინდოეთში. Муши. Жени. Он после командировки в Грузию стал ревнивым. А что? Был повод? Как вас зовут? Феликс. Гаврила. Дурак. Феликс. Моклет. К Марсе твиро
ინდოეთის ლეიბორისტული პარტიის ყრილობაზე მიმდევარ. ხო. აი კოცნი, მოკლედ აეროპორტში გელოდები. ბატონო დავით, პასუხი 2 საათში იქნება. ძალიან კარგი. 2 საათში მე უკვე აეროპორტში ვიქნები, ბატონო დავით და მაშინ პირდაპირ კანცელარიაში გააგზავნა. კარგი. დიდი მადლობა.